გამარჯობათ, ქალბატონო. მიხო და მარო. ისეთი ზეთი შემოვიტანე კაცო, რომ კარტოფილის საერთოდ აღარ არის საჭირო. მაამტეხე არა? კოლა ხომ დავპატიჟე? მერე მე კოლავ არ შეჩემისა შენა, ჰა? მოკლედ მაგი არა, რა მისმინე შენ ახლა ახლა? მართლა და მართლა ამოვიდა შენი კოკოლა დამუქალა ხელში. ყოველ პარასკევს, შაბათს და კვირას. მოდი აქა შენა, მოდი აქ. ვა, ვარდო შენ ხარ? კოლა არ გამოჩენილა დიდი ხანია. კოლა შეიძლება რომ აღარც კი გამოჩნდეს არასოდეს. რას ლაპარაკობთ კაცო? ამას უყურე როგორ ღიჭიმელა ეგრე ეყურება მე ამის მილიცია! ყველაფერი მოდი აქ მე შენი ბიჭო! მიხო და მარო ყოველ პარასკევს, შაბათს და კვირას, საღამოს 10 საათზე.